გრძელდება ჩვენი ჯადოსნური საახალწლო მოგზაურობა ნიუ-იორკში. ამ ქალაქის ისტორია ესეთივე შთამბეჭდავია, როგორც მისი დღევანდელობა. ნიუ-იორკის ისტორია მე-17 საუკუნის დასაწყისში იღებს სათავეს. 1624 წელს ჰოლანდიელებმა დააარსეს დასახლება. თავდაპირველად ახალი ამსტერდამის სახელით ცნობილი. დროთა განმავლობაში ის იმიგრაციის, კომერციისა და ინოვაციების უმსხვილეს გლობალურ კედად ჩამოყალიბდა. დღეს ნიუ-იორკის ისტორიული მეხსიერება ისეთ საკულტო სიმბოლოებში ცოცხლობს, როგორიცაა თავისუფლების ქანდაკება, ელის აილენდი, ტაიმს-სკვერი და ცენტრალური პარკის მწვანე ოაზისი. ეს არის ქალაქი, რომელიც მართავს მსოფლიო ფინანსებს, მოდის ინდუსტრიასა და თანამედროვე ხელოვნებას, სადაც უოლ-სტრიტი და გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შტაბინა მნიშვნელოვან საერთაშორისო როლს ასრულებს. ხშირად, როდესაც ნიუ-იორკს ვახსენებთ, გონებაში მხოლოდ ეს მეგაპოლისი ამოტივტივდება, თუმცა ის გაცილებით ვრცელი და მრავალფეროვანი შტატის გულია. მიუხედავად იმისა, რომ შტატი უამრავ სხვა ქალაქს აერთიანებს, ნიუ-იორკი მაინც მის მთავარ ღერძად და ამერიკის შეერთებული შტატების უდიდეს, ყველაზე შთამბეჭდავ სიმბოლოდ რჩება. ნიუ-იორკი შედგება 5 რაიონისგან: მანჰეტენი, ბრუკლინი, ქუინსი, ბრონქსი და სტეიტენ აილენდი, რომელთაგან თითოეული ფუნქციონირებს როგორც ოლქი ნიუ-იორკის შტატში და აქვს საკუთარი გამორჩეული იდენტობა. ამ გადაცემაში ვეცდები უფრო ახლოდან გაგაცნოთ ოცნების ქალაქი, ნიუ-იორკი. როდესაც ნიუ-იორკში მოგზაურობ, მზად უნდა იყო, რომ უამრავი ადამიანი იქნება აქ და შესაძლოა გარკვეული ადგილები მისი კარგად ვერ მოინახულო, როგორც შენ წარმოგიდგენია, ვინაიდან განსაკუთრებით ამ პერიოდში, საახალწლო საშობაო პერიოდში, ყოველთვის კიდევ უფრო მეტი ხალხი მოძრაობს, ვიდრე ჩვეულებრივ განსხვავებულ დროში. ამიტომ თუ გნებავთ, რომ შედარებით ნაკლები ხალხი იყოს, დაატკბეთ ღირსშესანიშნაობებით, დაათვალიეროთ თქვენთვის სასურველი ადგილები ბევრად კარგად, ცოტა უნდა გაიჭიროთ და ადრე გაიღვიძოთ. მეც გადავწყვიტე, რომ დღეს გარკვეული ადგილები ასე მომენახულებინა. საკმაოდ ადრე გავიღვიძე, დაახლოებით დილის 5 საათზე და სანამ გადმოვედი კონკრეტულ ადგილას, დამჭირდა 1 საათი მგზავრობისთვის, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით, რომ მართლაც შესანიშნავ ადგილას ვიმყოფები ახლა, ვინაიდან ჩემ თვალწინ იშლება ეს არაჩვეულებრივი ხედი. განსაკუთრებით მომწონს ხოლმე ასე ადრიანად გამოსვლა, ვინაიდან ფაქტობრივად ახლა ამ ადგილას, სადაც სასეირნო ბილიკია მოწყობილი, მხოლოდ მე და რამდენიმე ადამიანი შემოვჩნია, ვინც დასეირნობდა. და ასეთი ოქროსფერი ხედი იშლება ჩვენ თვალწინ. ჩემი აზრით, დღის ნებისმიერ მონაკვეთში ლამაზია ნიუ-იორკი, რასაკვირველია, მაგრამ ფიქრობ, როდესაც ასეთ ოქროსფრად ანათებს ყველაფერი, კიდევ უფრო შთამბეჭდავი ხდება აქაურობა და დღევანდელი სამოგზაურო დღის დასაწყისი მშვენიერია, ცოტა ქარიანი, რა თქმა უნდა, ძალიან ცივა, მაგრამ მომზადებული ვარ შესაბამისად, რომ კონკრეტული ადგილები გავიარო და დაგათვალიერებინოთ. მოკლედ, დავიწყოთ ნიუ-იორკის აღმოჩენა. დღევანდელი სამოგზაურო მარშრუტის შედგენისას პირველ რიგში შევარჩი ეს ადგილი, რომელიც ერთ-ერთი პოპულარული ადგილია ტურისტებში, მოგზაურებში, ვინც აქ მოდიან და იღებენ ფოტო-ვიდეოს. ვინაიდან ახლა ვიმყოფები დამბოს ტერიტორიაზე, კერძოდ ვაშინგტონის ქუჩაზე, საიდანაც შესანიშნავი ხედი იშლება როგორც მანჰეტენის ხიდზე, ასევე შუაში მოჩანს Empire State Building-ი და შესანიშნავი ფოტო-ვიდეოს გადაღება შეგიძლიათ აქ. იმის მიუხედავად, რომ ახლა 8 ნახევარია, მაინც უამრავი ადამიანია, ვინაიდან ყველა მეცის რომ შესანიშნავი ფოტო რომ გადაიღო, ადრე უნდა მოხვიდე, რათა ხალხმა არ გადაფაროს ეს ხედები. ეს ადგილი არაერთ ფილმშია გამოყენებული, მათ შორის ალბათ ყველაზე საკულტო ფილმი აქედან არის ერთხელ ამერიკაში, სადაც ახალგაზრდა ბიჭები გადაირბენენ ამ ტერიტორიაზე და მოჩანს, როგორც გითხარით, მანჰეტენის ხიდი და Empire State Building-ი. ახლა ვაპირებ, რომ გადავიდე მანჰეტენისკენ. დღეს დაგეგმილი მაქვს ასე, რომ ძირითადად ფეხით ვიმოძრაო, სადამდე შესაძლებელი იქნება და პირველ რიგში გადავალ ახლა ბრუკლინის ხიდისკენ, სადაც მოწყობილია საფეხმავლო ბილიკი და ძალიან კარგი ხედები გველოდება წინ, ამიტომ დავძრები ახლა ამ ხიდისკენ.
ახლა უკვე გადავდივარ პირის ხიდზე. სადაც როგორც სამანქანო მოძრაობა არასაკვირველი, ასევე ზედა ნაწილზე არის საფეხმავლო, სადაც შეგვიძლია გადავიდეთ და ერთმანეთს უკავშირდება ბრუკლინი და მანჰეტენი. ეს ხიდი 1893 წელს გაიხსნა და იმროისთვის ინჟინერიის საოცრებას წარმოადგენდა, ვინაიდან ის იყო სოფლიოში ყველაზე გრძელი დაკიდული ხიდი. ის დააპროექტა ჯონ რობლინმა, თუმცა მხოლოდ გარდაიცვალა. მაგრამ მისი საქმე გააგრძელა სმა ვაჟმა, ვაშინგტონ რობლინმა. ეს ბილიკის რაც ახლა გადავდივარ, შენობაში არის 1834 მეტრი, შესკეს 2 კილომეტრი და მის გავლას 30-40 წუთი სჭირდება დამოკიდებულია იმაზე, რა ტემპით გადავალთ, რამდენად ხშირად გავჩვენდებით. ფოტო ვიდეოს გადასაღებად შეიძლება ეს დრო ეს საათაც დაიწეროს. ის მიუხედავად რომ მაფხიზე ორჯერ თუ სამჯერ მინდა გითხრათ თითოეული იურისტი აი განსაკუთრებულად და საინტერესო ხედა. ამ შემთხვევაში ასე ადრიანად არადროს არ მოსვლა ძირითადად ის ჩასწრის მივიდებს და ჩემი გამოსვლებით შემიძლია გითხრათ რომ დილის საათებში და საღამოს საათებში ის სამსთვისა და ის ჩასწრის პერიოდში ულამაზესია. თუ ის სამსთვისას მოხოთ შემსავით ის ხილს დაინახავთ მანჰეტენის მიმართულებით, ხოლო ის ჩასწრისას უკვე ის ქართულებით ანათებს ოფსესტორი და ულამაზესია ამ პერიოდში. სიცივის მიუხედავად მშვენიერი სერდობა გამოდის, გადავდივართ მდინარე ისტრივერზე, გარშემო მოიშლება ძალიან მრავალფეროვანი ხედები და ვფიქრობ, საინტერესო ენა იყო უკვე და ახლა როგორ გაგზავნა. ბრუკლინის ხიდი თავისი გოთური სტილის ქვის კოშკებითა და წვეტიანი თაღებით გახსნისთანავე იქცა მსოფლიო არქიტექტურის ნიმუშად. ფოლადის მასიური კაბელებისა და დაკიდული კონსტრუქციის რევოლუციურმა დიზაინმა ხიდს უნიკალური არქიტექტურული ხიბლი შეძინა და მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ამოცნობად ნაგებობად აქცია. ბრუკლინის ხიდს ნიუ-იორკისთვის უდიდესი კულტურული და კინემატოგრაფიული მნიშვნელობა აქვს. ეს საკულტო ადგილი ჰოლივუდის არაერთ ფილმში აღბეჭდილი. მათ შორის მე ვარ ლეგენდა, ადამიანი ობობა, მოჯადოებული და დიდი გეცბი. ისტორიული არქიტექტურისა და მანჰეტენის თვალუწვდენელი პანორამის სინთეზი ხიდს ფოტოგრაფებისა და რეჟისორებისთვის ერთ-ერთ ყველაზე სასურველ ლოკაციად აქცევს. მანჰეტენზე გადმოსვლისთანავე გეზი უოლ-სტრიტისკენ ავიღე. ეს არ არის უბრალოდ ქუჩა ქვემო მანჰეტენზე. უოლ-სტრიტი გლობალური ფინანსებისა და ეკონომიკური ძალაუფლების მსოფლიო სიმბოლოა. მისი სახელწოდება მე-17 საუკუნის ისტორიას და იმ ხის დამცავ კედელს უკავშირდება, რომელიც ჰოლანდიელმა კოლონისტებმა ახალი ამსტერდამის დასაცავად აღმართეს. დღეს ეს ადგილი ამერიკის ფინანსური სისტემის მთავარი ღერძია. აქ ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის, ფედერალური დარბაზისა და მსხვილი საინვესტიციო ბანკების გარემოცვაში იწერება გლობალური ეკონომიკის დღის წესრიგი. ეს არის სივრცე, სადაც ისტორიული არქიტექტურა და თანამედროვე კაპიტალის ენერგია ერთმანეთს ერწყმის. ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის შენობის პირისპირ ერთი განსაკუთრებული, მეტრ-ნახევარის სიმაღლის ბრინჯაოს ქანდაკება, უშიშარი გოგონა დგას. მისი აღმართვის მთავარი მიზანი კორპორაციული სამყაროსთვის იმ გზავნილის მიწოდება იყო, რომ ქალების როლი გადაწყვეტილების მიღების პროცესში სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ქანდაკების კვარცხლბეკზე ამოტვიფრულია სიტყვები: აღიარეთ ქალთა ლიდერობის ძალა, ის ქმნის ცვლილებებს, რაც ზუსტად გამოხატავს მისარს. დღეს ეს მცირე ზომის ძეგლი ტურისტების ერთ-ერთი საყვარელი ლოკაცია და უოლ-სტრიტზე გამორჩეული სიმბოლოა. საფონდო ბირჟიდან დაახლოებით 150 მეტრის მოშორებით კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობაა, სადაც ყოველთვის უამრავი ადამიანი მოდის, დგას რიგში, რომ მონუმენტთან მივიდნენ და ფოტო-ვიდეო გადაიღონ. ეს არის დიდი კუნთოვანი ხარის ძეგლი, რომელიც ნახტომის პოზაშია გამოძერწილი. ის 1987 წლის საფონდო ბირჟის კრახს ეძღვნება, რადგანაც ამ საფონდო ბირჟამ $1.7 მილიარდი დაკარგა. ეს მონუმენტი განასახიერებს ძალას, ოპტიმიზმს და აღმავალ იმპულსს საფონდო ბირჟაზე.
ვაგზელებ ნიუ-იორკში მოგზაურობას და სანამ შემდეგი დანიშნულების ადგილამდე მივალ, გადავწყვიტე რომ ცხელი ყავა შემეკვეთა, ვინაიდან საკმაოდ ცივა, ასევე ემატება მას ძლიერი ქარი, რადგანაც რა თქმა უნდა ძნელია გადაადგილება, ამიტომ ჩემთვის ძალიან საყვარელი ყავა შევკვეთე და გზადაგზა მივირთმევ ამას. საშობაო ნიუ-იორკში განსაკუთრებით იგრძნობა პატარა ჯიხურებისა თუ დიდი კაფეების სიმრავლე, ვინაიდან თითოეულ მათგანში უამრავ ადამიანს დაინახავთ, რომლებიც ამ სიცივეს თავსაფარებენ, ისვენებენ, მირთმევენ ცხელსასმელებს და შემდეგ რა თქმა უნდა აგრძელებენ ნიუ-იორკის დათვალიერებას. მეც გავუყები ახლა ამ ქუჩას და დავიძებ უკვე შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ. როდესაც მანჰეტენს ათვალიერებს შეუძლებელია გვერდი ავარო ამ ადგილს. ახლა მოვიყოფები ზუსტად იმ ადგილას, სადაც ტყუპის შენობები იყო, რომელიც 2001 წლის 11 სექტემბერს ტერორისტების სამიზნე გახდა და ტერორისტულ აქტს 3000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ეს რა თქმა უნდა უდიდესი ტრაგედია იყო როგორც ამერიკელებისთვის, ისე მთელი მსოფლიოსთვის. ამერიკის მთავრობამ გადაწყვიტა, რომ ამ ადგილისთვის ხელი არ ეხლო და არაფერი არ აეშენებინათ და 2011 წლის 11 სექტემბერს ტრაგედიიდან 10 წლის შემდეგ აქ მოეწყო ესეთი მემორიალური სივრცე. ალბათ ახლა სიცივეა და ყინვის გამო წყალი არ ჩამოედინება, მაგრამ გეტყვით იმას, რომ სხვა სეზონებზე კედელზე ჩამოდის წყალი, რომელიც საბოლოოდ შუაში არსებულ გვირავში ჩაედინება, რაც ერთგვარად დანაკარგს განასახიერებს. ასევე მემორიალის გარშემო არის ასეთი დაფები, სადაც ამ ტრაგედიის შედეგად გარდაცვლილი ადამიანების სახელებია ამოტვიფრული. 11 სექტემბრის მემორიალი არის ადგილი, სადაც ნიუ-იორკი პატივს მიაგებს ტრაგედიის მსხვერპლთა ხსოვნას. მემორიალური აუზების გარშემო გაშენებული ხეივანი ამ ხმაურიან მეგაპოლისში ხსოვნისა და სიმშვიდის ნავსაყუდელს ქმნის. 2014 წელს გაიხსნა მემორიალური მუზეუმი, სადაც დაცული არტეფაქტები, ფოტოები და აუდიო ჩანაწერები 11 სექტემბრის საბედისწერო დღის ქრონიკას აცოცხლებს. შემდეგ ლოკაციამდე მისასვლელად ნიუ-იორკის ლეგენდარული მეტროთი უნდა ვიმგზავრო. ის 1904 წელს გაიხსნა და დღესდღეობით მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ვრცელი და რთული სატრანსპორტო ქსელია. ერთი მგზავრობის საფასური $2.90. ნიუ-იორკის მეტრო იმ იშვიათ გამონაკლისს თაგანია, რომელიც კვირაში 7 დღე, 24 საათის განმავლობაში უწყვეტად მუშაობს. მისი ქსელი ქალაქის 4 მთავარ რაიონს, მანჰეტენს, ბრუკლინს, ქუინსსა და ბრონქსს აკავშირებს. 470-ზე მეტი სადგური, ფერადი კოდები, ასოები და ციფრები. სისტემა თავიდან შეიძლება დამაბნეველი მოგეჩვენოთ, თუმცა Google Maps-ის დახმარებით ნავიგაცია ბევრად მარტივია. სადღესასწაულო დღეებში მოძრაობის განრიგი ზოგჯერ იცვლება, ამიტომ ასე დროს ყურადღებით უნდა ვიყოთ. ნიუ-იორკის მეტრო უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ ტრანსპორტი. ის ქალაქის მრავალფეროვნების ნამდვილი ანარეკლია. სადგურებსა და პლატფორმებზე ხშირად შეხვდებით მუსიკოსებსა და მხატვრებს, რომლებიც ყოველდღიურ მგზავრობას ცოცხალ კულტურულ პერფორმანსად აქცევენ. ახლა მოვედი ნიუ-იორკის ერთ-ერთ უბანში, რომელიც არის ჩაინათაუნი, ჩინური უბანი შესაბამისად, რომელიც უნდა ითქვას, რომ მანჰეტენის და ზოგადად ნიუ-იორკის ერთ-ერთი უძველესი და მნიშვნელოვანი უბანია. ზოგადად ჩინურ უბნებზე რომ გითხრათ, მთლიანად ვავიღებთ მეტროპოლიას, სულ 12 ჩინური უბანია, ხო უშუალოდ ქალაქს, არის 9 ჩინური უბანი და მანჰეტენის ჩინური უბანი სწორედ ერთ-ერთი მათგანია. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მაღაზია, იყიდება სუვენირები, ტანსაცმელი, კვების ობიექტებია უამრავი, ასე რომ აქ გამოსეირნებისას შეგიძლიათ შეიძინოთ სხვადასხვა ნივთი, ან სადილოთ, წაიხემსოთ. თუმცა ჩემი გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ ფასები არც ისე დაბალია ცენტთან შედარებით. სულ ესეთი წარმოდგენა მქონდა, რომ რადგან ჩინური უბანია, აქ უფრო იაფად შევიძენდი, მაგრამ ბროდვეიზე ან Times Square-ზე უფრო იაფად ვიყიდია რაიმე სუვენირი, ვიდრე აქ.
ჩაინათაუნი აზიის გარეთ ეთნიკური ჩინელების ყველაზე დიდი დასახლებაა და ქალაქის ნამდვილ კულტურულ მოზაიკას წარმოადგენს. რაც შეეხება მანჰეტენის სტრუქტურას, ის საოცრად ლოგიკურია. ქუჩების უმეტესობა 1811 წელს შემოღებულ ბადისებრ სისტემას მიჰყვება, რაც ნავიგაციას საგრძნობლად აადვილებს. დანობრილი ქუჩები აღმოსავლეთიდან დასავლეთით მიემართება, ხოლო ფართო გამზირები ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ. თუმცა ამ მკაცრ გეომეტრიულ წესრიგში ერთი გამორჩეული გამონაკლისი მაინც არსებობს. ლეგენდარული ბროდვეი. სხვა გამზირებისგან განსხვავებით, ის მთელ მანჰეტენს დიაგონალურად კვეთს. ბროდვეი თავისი 21 კილომეტრიანი სიგრძით არა მხოლოდ ქალაქის უძველესი არტერი, არამედ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ქუჩაა. სანამ დღევანდელ მოგზაურობას დავასრულებდე, აუცილებლად უნდა ვესტუმრო კონი აილენდს. ეს არის ნიუ-იორკის საკულტო ოკეანისპირა უბანი, რომელიც განთქმულია ვრცელი პლაჟებით, სანაპირო ზოლითა და გასართობი პარკებით. ზამთრის პერიოდში აქაურობა სეზონურ სიმშვიდეს ეძლევა და ატრაქციონებით შერდება, თუმცა სხვა სეზონებზე კონი აილენდი ნამდვილ დღესასწაულად იქცევა. ეს საუკეთესო ადგილია ოჯახური განტვირთვისთვის. აქ ათასობით ადამიანი მოდის. ქალაქის ხმაურს რომ გასცდეს, ოკეანის აირი ისუნთქოს და სასიამოვნო დრო გაატაროს. როდესაც ნიუ-იორკში კვებაზეა საუბარი, ალბათ ყველაზე პირველი ყველას გვახსენდება ჰოთ-დოგი, რომელიც შეგიძლიათ ძალიან ბევრ ადგილას მიირთვათ, მთელი ნიუ-იორკის მასშტაბით. არეთ დაწესებულებაა, სადაც მიხვალთ და აგემონებთ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ და ტრადიციულ კერძს. ასეთ უთვალავ დაწესებულებაში არის კიდევ უამრავი ადგილი, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში ემსახურება თავის კლიენტებს, უგემრიელესი ჰოთ-დოგები და მეც ერთ-ერთ ასეთ ადგილას მოვედი, რომელიც კონი აილენდზე მდებარეობს. შევუკვეთე კლასიკური ჰოთ-დოგი, უკვე ჩემი გემოვნებით მოსხის соуსები, რომელიც მე მინდოდა და ახლა დავაგემონებ თქვენ თვალწინ თუ როგორი გემრიელია. გემრიელია. რა თქმა უნდა, კიდევ შეგიძლიათ სხვანაირად შევუკეთოთ. თქვენზე დამოკიდებული როგორი შიგნით გენდებათ, მაგრამ როდესაც ასეთ ტრადიციულ ადგილებს მოვიდივარ, ყოველთვის მაინტერესებს, რომ კლასიკური ნამდვილი ძირძველი ვარიანტი ვერსია დავაგემოვნო და დარწმუნებული ვარ, არ დამიშვია შესაძლოა, ვინაიდან უგემრიელესი ჰოთ-დოგია. დღეს რომ გავიგვიძე და ფანჯარაში გამოვიხედე, ძალიან ლამაზად თოვდა და გამიხარდა რომ როგორც იქნა ნანტი თოვლი ვიხილე. მაგრამ როგორც კი გარეთ გამოვედი, თოვლი გადაიზარდა წვიმაში, არ გამიმართლა, მაგრამ გადავწყვიტე რომ დღეს მანჰეტენსკენ არ გადავსულიყავი, არამედ დავრჩე სტეიტენ აილენდზე, სადაც ახლა ვიმყოფები და მის შესახებ გითხრათ 1-2 სიტყვა. სტეიტენ აილენდი ნიუ-იორკის 5 რაიონიდან ერთ-ერთია და ის იმით გამოირჩევა, რომ ყველაზე ნაკლებად დასახლებული ტერიტორიაა. 1/3 უკავია ტყე-პარკებს, სადაც სეირნობისას შეგიძლიათ იხილოთ ცხოველები, ფრინველები, ტბები. რაც ძალიან მოწონს ამერიკაში, ეს ცხოველები ძალიან მეგობრულები არიან, არ ეშინიათ ადამიანების, თავის მხრივ ადამიანებიც არ ერჩენ ამ ცხოველებს და მათთან ჰარმონიაში შესაძლებელია აქ მოხვიდეთ, იპიკნიკოთ, გაერთოთ, გამოდიან ოჯახები შაბათ-კვირას, აკატარებენ დროს, აღნიშნავენ სხვადასხვა დღესასწაულს. რაც ძალიან კარგია, როდესაც ასეთ დიდ ქალაქში ცხოვრობ და გაქვს შესაძლებლობა ასე გაატარო დრო. ზოგადად ნიუ-იორკზე ასეთი წარმოდგენა არის და მეც ასეთი წარმოდგენა მქონდა, რომ ეს არის სათამჯენების ქალაქი, რომლის შუაგულშიც მოთავსებულია მხოლოდ ცენტრალური პარკი. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ნიუ-იორკის 5-ვე რაიონი, რა თქმა უნდა, არის დასახლებული თავის სათამჯენებითა და დასახლებებით, მაგრამ ეს 5-ვე რაიონი ასევე არის გამწვანებული, სადაც როგორც გითხარით, არაერთი ცხოველისა და ფრინველის ნახვა შეგიძლიათ. იმდენად მეგობრულები არიან ეს ცხოველები და ფრინველები, რომ ხანდახან კერძო სახელთანაც გადმოდიან და დილით როდესაც გამოვედი სახლიდან, ეს ველური ინდაურები იყვნენ ჩამწკრივებული უბანში, ჩვეულებრივად გადაადგილდებოდნენ, რაც თავის მხრივ არის უცნაურიც, მაგრამ ამავდროულად საინტერესო სანახავი. მიუხედავად მრავალი პარკისა და მწვანე სივრცეებისა, ნიუ-იორკი კიდევ უფრო მეტად ცდილობს ეკოლოგიური მეგაპოლისის სტატუსის დამკვიდრებას. ქალაქი ხელს უწყობს ისეთ ინიციატივებს, როგორიცაა რეკრეაციულ ზონების გაფართოება.
შენობების ენერგოეფექტურობის გაზრდა და განახლებადი ენერგიის წყაროების ათვისება. ნიუ-იორკის სიმბოლოდ ქცეული ყვითელი ტაქსებიც ნელ-ნელა ელექტრომობილებით იცვლება. გეგმის მიხედვით 2030 წლისთვის გზავრებს მხოლოდ ელექტროტრანსპორტი მოემსახურება. ამასთანავე საფეხმავლო და ველობილიკების განვითარებული ქსელი გადაადგილებას ბევრად სასიამოვნოს ხდის. აქ სეირნობისას გიჩნდება განცდა, რომ ცათამბჯენების სიმრავლის მიუხედავად ნიუ-იორკში საოცრად ჯანსაღი და სუნთქვადი გარემოა. ნიუ-იორკში რამდენიმე სატრანსპორტო საშუალება არსებობს, რომელთაგან ერთ-ერთი არის ბორანი, რომელთაც ახლა მე გადავაადგილდეთ. კერძოდ, სტეიტენ აილენდიდან მივდივარ მანჰეტენის მიმართულებით. ეს მიმართულება ყოველ ნახევარსაათში ერთხელ გადის, როგორც სტეიტენ აილენდიდან, ისე მანჰეტენიდან. აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ამ ბორანის გზავრობა არის უფასო, რაც განპირობებულია იმით, რომ სტეიტენ აილენდი არის კუნძული და ბორანის გარდა ერთადერთი დასაკავშირებელი გზა ნიუ-იორკის სხვა რაიონებთან არის ვერაზანოს ხიდი, რომელიც ფასიანია. ამიტომ ადგილობრივმა მთავრობამ გადაწყვიტა ალტერნატივა შეეთავაზებინა მოსახლეობისთვის და სწორედ უფასო გაეკეთებინა ეს ბორანი, ვინაიდან თუ ავიღებთ ნიუ-იორკის სხვა რაიონებს, მათ აქვთ როგორც ფასიანი, ისე უფასო გზები. გეტყვით იმასაც, რომ ამ ბორანით ადგილობრივების გარდა ძალიან ბევრი ტურისტი გადაადგილდება. ეს არის გასაკვირი, ვინაიდან ეს ბორანი ყველაზე ახლოს ჩაულის ამერიკის ყველაზე ცნობილ და მნიშვნელოვან ღირსშესანიშნაობას, რომელიც არის თავისუფლების ქანდაკება. ის არა მხოლოდ ნიუ-იორკში, არამედ მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობადი თავისუფლებისა და დემოკრატიის სიმბოლოა, რომელიც საფრანგეთმა ამერიკას აჩუქა ამერიკის დამოუკიდებლობის ასლის თავზე 1886 წელს. გარდა ამ ბორანისა, თუ გსურთ რომ უშუალოდ კუნძულზე გადახვიდეთ, ახლოდან მოვინახულოთ თავისუფლების ქანდაკება, შეგიძლიათ მანჰეტენიდან გადახვიდეთ ბორანით, ამ კუნძულზე გაატაროთ თქვენთვის სასურველი დრო, დატკბეთ ულამაზესი ხედებით და თქვენთვის ერთ-ერთი შთამბეჭდავი დღე შეექმნათ ისევე როგორც მე მქონდა. კარგად დაიმახსოვრეთ, როდესაც ნავსადგურს მივახლოვდებით, უამრავი ადამიანის ება ტური მოგყიდოთ და გირჩევთ თავი აარიდოთ, ვინაიდან იმ ადგილიდან სხვაგან შეკრების ადგილზე გადაგიყვანენ, რამდენიმე საათს დაკარგავთ და ფაქტობრივად მთელი დღე დაგჭირდებათ მთლიანი ტურისთვის. ამიტომ შევს პირდაპირ ნავსადგურში მიხვიდეთ და თქვენ გადახვიდეთ ჯერ კუნძულზე, გაატაროთ თქვენთვის სასურველი დრო იქ მარტო არ მეგობრებთან ერთად, იპიკნიკოთ, დაისვენოთ, ხოლო როდესაც უკან დაბრუნება გენდოებათ, კვლავ ბორანით ისარგებლოთ. ახლა კი ბრუკლინის სამხრეთ-დასავლეთით, ერთ-ერთ ყველაზე კოლორიტულ უბანში, დაიქერ ჰაიტში გადავინაცვლებთ. ეს ადგილი ისტორიულად იტალიურ-ირლანდიურ ფესვებს უკავშირდება, რამაც მის ტრადიციებსა და იდენტობას განსაკუთრებული ელფერი შესძინა. წლების განმავლობაში ის უფრო მრავალფეროვანი გახდა. სხვადასხვა ეთნიკური და კულტურული წარმოშობის მაცხოვრებლები კი ხელს უწყობენ მისი იდენტობის განვითარებას. შობის მოახლოებასთან ერთად დაიქერ ჰაიტსი წყნარი საცხოვრებელი ზონიდან ნამდვილ საშობაო ზღაპრად გარდაიქმნება. ბევრი სახლის მეპატრონე საკუთარ სახლებს დახვეწილი და ხშირად ექსტრავაგანტული საშობაო დეკორაციებით ამშვენებს. რის გამოც დაიქერ ჰაიტსი ნიუ-იორკის ყველაზე კაშკაშა და ჯადოსნურ წერტილად იქცევა. ათასობით მოციმციმე ნატურა, ნატურალური ზომის მაკნატუნები, ანგელოზები და შთამბეჭდავი მუსიკალური შოუები. ეს ის სანახაობაა, რომლის გარეშეც ნიუ-იორკული შობა უბრალოდ წარმოუდგენელია. ახლა მოდით ალბათ დაიქერ ჰაიტსის ყველაზე პოპულარულ სახლთან, რომელიც არის ცნობილი როგორც ლუსის სახლი. ლუსი იყო ერთი ქალბატონი, რომელმაც დაიწყო ამ სახლების მორთვა და 1986 წლიდან ის ყოველწლიურად ზრდიდა განათებებს, სათამაშოებს და ყველანაირი ზომის სათამაშო შეგიძლიათ იხილოთ. როგორც გავარკვიე ისტორია, ლუსი დედის სიყვარულით აკეთებდა ამ ყველაფერს, ვინაიდან დედამისი ძალიან უყვარებია შობა და სწორედ მისი ხსოვნის საპატივცემულოდ აკეთებდა ამ განათებებს ყოველწლიურად, რამაც ერთგვარად ბიძგიბისა მეზობლებს და სხვა მეპატრონებს, რომ მათაც განსაკუთრებული და ყოველწლიურად უფრო მეტად განათებული სახლები გაეკეთებინათ. მართალია 2020 წელს სამწუხაროდ ლუსი გარდაიცვალა, მაგრამ მისი ოჯახი აგრძელებს ამ ტრადიციას და როგორც გითხარით, ყველაზე პოპულარული სახლია ის დღეისთვის და არც არის გასაკვირი, რომ ჩემ უკან არაერთი ტურისტია მოსული, არა მხოლოდ
ჩემნაირი ტურისტები, ვინც ეს მოგზაურობენ ახლობენ, არამედ ტურებიც კი ეწყობა 10-კაციანი, 20-კაციანი ჯგუფებს ხედავ ამ სახლთან და მეც რა თქმა უნდა არ გამოვტოვებდი ამ ლამაზ და მშვენიერ სახლს. ადგილობრივი ოჯახებისთვის ეს უკვე ტრადიციად იქცა. ისინი არ იშურებენ არც დროს და არც ახსრებს. ხშირად კი პროფესიონალ დეკორატორებსაც იშველიებენ რთული და გრანდიოზული კომპოზიციების შესაქმნელად. შობის წინაკვირებში უბანი ათასობით ვიზიტორს იზიდავს, რომლებიც თვალის მომჭრელი სადღესასწაულო ილუმინაციებითა და ნამდვილი ზღაპრული გარემოთი დასატკბობად მოდიან. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება, მაგრამ გრძელდება ჩემი მოგზაურობა ნიუ-იორკში. შემდეგ გადაცემაში კი ზამთრის კურორტს ვესტუმრები. არ გამოტოვოთ.